მოგესალმებით ძვირფასო რაგბის გულშემატკივრებო. რაგბი ტივი გიბრუნდებათ დიდიათით ვიწყებთ, ესე იგი ამ სარაგბო კვირეულს, სადაც ბათუმში ზღვისპირეთში ბათუმი უმასპინძლებს ქუთაისის აიას, მოგეხსენებათ ქუთაისის აია ცხრილის სათავეში ლიდერობს დიდაც კროკობეთ დიდაც 53 ქულით და მას ერთი ქულით ჩამორჩება თანაქალაქელი არესი, რომელსაც 52 ქულა აქვს და ის სწორედ ბათუმი გახლავთ ამ მოწინავე ორეულის მიმდევარი, რომელსაც ერთადერთი კლუბი, რომელსაც შანსი აქვს რომ მოხვდეს პირველ-მეორე ადგილზე, რომელიც რთული იქნება ბათუმისთვის, რა თქმა უნდა ეს მისია, მაგრამ რაღაც გარკვეული შანსები არის. თუ გავითვალისწინებთ იმასთან, რომ აი ამ თლად კარგსვლაზე ვერ არის საახალწლო შესვენების შემდეგ კლუბი, რომელსაც აკლია გუნდის სული და გული ლიდერი გიორგი ბაბუნაშვილი, რომელიც ბრწყინვალე ფორმაში გახლავთ წელს და ძალიან მაგარი რაგბი ათამაშა აიას. შესაბამისად, ველოდებით საინტერესო და დაძაბულ მატჩს მოგეხსენებათ ამ ორ გუნდს შორის ყოველთვის დიდი დატვირთვა ახლავს ხოლმე მატჩს, მით უმეტეს რამოდენიმე წლის წინანდელი ფინალის შემდეგ, სადაც ქუთაისმა იზეიმა ნანატრი ჩემპიონობა მრავალი წლის შემდეგ. მოკლედ დავეოდოთ დღევანდელ მატჩს, რომელიც ვფიქრობ, რომ დაძაბული უნდა გამოდგეს. დარწმუნებული ვარ, ბათუმი გაიბრძოლებს ამისათვის, რომ რაღაც შანსები მიიღოს, რომ პლეი-ოფის ამ დიდ გზას აცდეს, მოკლედ ფინალამდე. ჩვენ შეგვიძლია გავაცნოთ მაყურებლებს გუნდების შემადგენლობები, დავიწყებ მასპინძლებით. 1, 2 და 3 ნომრები ალეკო შამილიშვილი, ვაჟა თაგაური და ჯაბა შათირიშვილი იქნებიან დღეს. მეორე ხაზში ერთმანეთს გიორგი მოსულიშვილი და გაგა არაბული უწყლდებიან 4 და 5 ნომრები. 6 გიორგი თხილაიშვილი, 7 გუნდისთავი ლაშა ფოფხაძე, 8 გიორგი შუკაკიძე. 9 და 10 ნომრება დღეს კობა ბუჯიაშვილი და ბუბა ნოზაძე არიან. 11 პიტერ ვილიამსი, 12 გიორგი ციკლაური, 13 კავეკინი ტამბუ, 14 ვიტალი ირემაძე და 15 ნომრად ზურაბ ფირცხალაიშვილი ირჯება. გუნდის მთავარი მწვრთნელი ირაკლი ნინიძე გახლავთ. მე კი გაგაცნობთ სტუმრების შემადგენლობას. გუნდის თავი პირველი ნომერი პეტრე ჯინჭარაძე, 2 საბა ერემეიშვილი, 3 გიორგი ქიმუცაძე, მეორე ხაზი გიორგი ნიკოლაძე და სტივენ იამბაკი, მესამე ხაზი გიორგი სინაურიძე, ჯიუტან ბატირერენგა და 8 ნომრად დავით ვარდანიძე. ნახევარდაცვა ასე გამოიყურება ხაზის ზურაბ ხუციძე და ელგუჯა მახარეიშვილი შეწყვილდებიან 9 და 10 ნომრად. ფრთებზე ანზორ სარალიძე, ამირან შვანგირაძე, ცენტრები გახლავთ გივი კაშია და გიორგი ფრუიძე, ხოლო 15 ნომერი ნიკა ღლონტი. გუნდის მთავარი მწვრთნელი ვეტერანი ბორჯღაოსანი გიორგი ნემსაძე, საბა აბულაშვილი გახლავთ დღევანდელი მატჩის მთავარი მსაჯი, რომელმაც მისცა სიგნალი, გვერდზე შოთა თევზაძესაც მოუკარით თვალი და ოქში არ გვიწერია მეორე თანამსაჯი, აუცილებლად მოგახსენებთ, როდესაც კაცში გამოჩნდება. მოკლედ დაიწყო აი ამ თამაში, ბათუმი ფეხით გამოვიდა და მეტოქის ნახევარზე იქნება პირველი აიას დერეფანი. საბა ერემეიშვილი ბურთით. მოწოდა ბურთი ერეფანში, მოიგეს ხტომელებმა მარტივად და გადის ბურთი ხაზზე. ხედავთ, რომ სათადარიგო მოედანზე იმართება დღევანდელი მატჩი, მოგეხსენებათ ურთულესი მეტეოროლოგიური პირობები იყო დასავლეთ საქართველოში. ხო, ბათუმის ბუნებრივ საფარიან მოედანზე ხშირია ხოლმე შემთხვევები, როდესაც ჭირს თამაში და ესეც ნამდვილად არ ყოფილა სურპრიზი. აქ კი აიან ხელდახელს სწრაფად დაიწყო აი ამ თამაში და კარგ სისწრაფეებზე ანვითარებს ჯერჯერობით თამაშს, მცირედი უპირატესობაც მიიღეს მათ. ნიკოლაძე ამწვავებს ტექნიკურადაც კარგად თამაშობს და ადობურთი აიო მიწაზე და კარგად წაიწია წინ. ამ გადაცემამ არ ივარგა, თუმცა მაინც დაამუშავეს ქუთაისლებმა ბურთი, გრძელდება მათი შეტევაც, რუმოძრაობა. მახარეიშვილი მას ბოჭავს ციკლაური და გადაიყვანა მიწაზე, გადაიყვანა და ბურთიც დაკარგეს. გასავთ ქუთაისელებმა. ბათუმმა კარგ გაახერხა თერნოვერი.
ანუ პირველსავე წუთებზე იგრძნობა მოკლედ რომ აქ ბრძოლა უნდა გქონდეს ნამდვილად. ვაჟა შათირიშვილი ამწოვებდა აქეთ საპასუხო მხარეს აი ამ მოახერხა ამჯერად უკვე ბურთის დაუფლება და სწრაფად სვლაზე განაგზრობენ ისინი შეტევას შათირიშვილი ბურთით. ქიმუცაძე კი ბატონო ამასობაში უკვე სტივენი ამბაკი შევიდა მეტოქის 22-ში სწრაფად გამოდის ბურთი ხაზზე ზურგს უკან წავიდა ფრუიძე მოძებნა კაშია რომელსაც კარგ ბოჭვას უსულებს ეს ჯარიმა რა თქმა უნდა გვერდიდან გადაყრა ქუთაისელთა მხრიდან ბურთზე კარგი პოზიციიდან იყვნენ ბათუმლები შესული და გადაყრა ნამდვილად არალეგალურად გამოიყურებოდა აქ აიას შესრულებით მოკლედ ბანოზაძე შეიძლება ეხლა ბურთის გადატანას რაც შეიძლება შორს ისე აიას კარგად აქვს დამუშავებული თავის კომბინაციების სივრცეებსაც ზურგსკან გადაცემების სივრცეებს კარგად ნახულობენ მოკლედ ხრელებს ესე რომ ვთქვა თუმცა რაღაც დამაბოლოებულ ფაზებში ვერ განავითარეს მოკლედ ეს თავიანთი სწრაფი შეტევა საპასუხოდ ბათუმი გადმოვიდა მეტოქის ნახევარზე ვაჟა თაგაური ემზადება აუპის მოსაწოდებლად თანამსაჯებიც ბათუმელთა ფერის მაისურებში არიან ზედებში და შემთხვევით პასის მიცემა არ მოუწიოთ მოკლედ ბათუმელებს აქ დერეფანი დამაჯერებლები ვერ არიან ბათუმელები და საბოლოოდ რისვაიო ხით დარჩათ ბურთი თუმცა იზოლირებული დარჩა აქ თუ არ ვწდები 9 ნომერი გახსდათ ეს კობა ბუჯიაშვილი რომელსაც უხერხულად ჩაუვარდა საბოლოოდ მიწაზე ბურთი მარტივი აღმოჩნდა აიასთვის ამ ჯარიმის მოპოვება გადავიდნენ კიდეზე და ვნახოთ ეხლა რას მოახერხებენ აქედან მიუახლოვდნენ 22-ს მეტოქის ამის გარდა დღეს კიდევ გვექნება ერთი დიდი 10-ის მატჩი 16 საათსა და 00 წუთზე ქუთაისის არესისა და თბილისის ლევოს დაპირისპირება. ხო, მენიუში მრავლად გვაქვს ამ ვიკენდზე მატჩები, რომელსაც შემდეგ უკვე მატჩის სვლელობის დროს მე და ლაზარე მოგახსენებთ. აი ამ გამოიტანა ბურთი დერეფნიდან კარგად ხო, აქ ბოჭავი იყო ნამდვილად ციკლაური დაცვაში კარგად წაიკითხა ეს მომენტი, თუმცა საბოლოოდ ჯარიმით დაისაჯა იგი შვანგირაძე ინტერვალში კარგად შეიყვანა აქ კაშიამაც კარგად იარა იქ კონტაქტის არეში ამუშავა ფეხები კვლავ 22-ში ჯერ კიდევ აქვს უპირატესობა შეტევისას დაისელებს ჯარიმის უპირატესობა ბრუნდება აქ ხო ნუ ესეთი კარგი ბოჭვის შემდეგ დასანანია ხოლმე როდესაც ჯარიმდები ცოტა მოუთმენლობა მოკლედ სკიკლაურის მხრიდან თანაც დრო ქონდა მას ახლა ნამდვილად რომ გაეშვა მეტოქისთვის ხელი და არ მიიღო ის ჯარიმა პირიქით დაესაჩუქრებინა თავის გუნდი აქ ელგუჯამახარეიშვილი შეეცდება რომ გახსნას ანგარიში დღევანდელ მატჩში. ბათუმშიც გამოიდარა როგორც ჩანს თბილისის მსგავსად. მაგრამ ახლა გადაწმენდილი თოვლი დევს კიდეებზე. ხედავთ კი. კი ბატონო. ანუ აქ ნამდვილად ბოჭავი გახდა ციკლაური კიდევ ერთხელ ნათლად გამოჩნდა ეს და პირველი შეხედვიდანაც იგრძნობოდა მარტივად. ინოზაძე შეიყვანა ბურთი თამაში. სინაურძე
არის მიღებაზე აქ საბოლოოდ შეინარჩუნა აი ამ ბურთი და ზურაბ ხუციძე რაქიდან დაარტყავს ახლა აბრაგანს. როგორც ჩანს ბრძოლა ჰაერში უკან თამაშია და ბათუმს კონჩეტევის შანსი. ირემაძე არა ეს ვიტალი ირემაძე რანაირად არის თუ არის კი ბატონო ვიტალი ირემაძე იყო 11 ნომრად ვიტალი ირემაძე გვიწერია და ეს ლეგიონერი ვიტალი ირემაძე ვერ იქნება ნამდვილად საბოლოოდ ჯარიმდება თუ პიტერ ვილიამსი სავარაუდოდ ის უნდა იყოს სწორედ 11 ნომრები არასწორად გვიწერია ოფში სავარაუდოდ ეს ასეა გუჯა მახარეიშვილი გადაიტანს ბურთს დეზე მეთქი ესეთი რუჯი რანაირად მიიღო ვიტალი ირემაძემ თქო ამ სამწარში მაგრამ საბოლოოდ გავარკვიეთ ვინაობა შესანიშნავი დარტყმა გამოუვიდა ახალგაზრდა 10 ნომერს ჩააგდო ბურთი პირდაპირ მეტოქის 15-იან ზონაში ჯარიმები რაც გქონდა ძირითადად ყველა ჯარიმა იმის გამო რომ გადამყრელები დროულად ვერ ახერხებენ მოკლედ მოსვლას ნახოთ საინტერესოა პირველი შესვლა მეტოქის 15-იანში საბა ერემეიშვილი აწვდის ბურთს დერეფანში მოვლით შეიცდებიან სავარაუდოდ თუმცა მოლამდე რომ მიხვიდე ბურთი უნდა მოიგო მარტივად კარგავს აია ბურთს ბათუმ ხელით მოაქვს ბურთი ბათუმს აქ ხელი ჩაარტყა როგორც ჩანს გიორგი ფრუიძემ ბათუმა გარისკა აქ და გაუმართლად კიდევაც შეიძლება ესე ითქვას ცოტა რისკმა ისე გაამართლა რომ სულაც ჯარიმით გამოვლენ ისინი თავიანთი ნახევრიდან ფეხის დარტყმულიც კარგად გამოიყურება აქ ბუგანოზაძის შესრულებით კიდევ ერთხელ მივადევნოთ გამეორებით თვალე ამ მომენტს ფრუიძე რომელმაც რა თქმა უნდა ხელი დაუტოვა აქ ტექნიკურად მეტოქეს შანსი არ ქონია მოკლედ ამ ბურთზე თამაშის მაგრამ რა თქმა უნდა აქ ბარათზე ზედმეტია საუბარი სივრცეში არანაირი ხიფათი აქ არ იგზნობოდა აქ გამოუცნო აი ამ მეტოქეს კომბინაცია ერეფანში და დაიკარგა ბურთი ბათუმელებისთვის ნახოთ ყლავაია შეტევაზე ყლავ მეტოქის ნახევარზე მოიპარა აქ ბურთი ნიკოლაძემ რაქიდან თუმცა შებოჭეს მალევე დერეფანი და რაქი ჯერჯერობით პრობლემურია ორივე გუნდის სენია კი ის კომპონენტები სადაც ბურთი ვერ შეინარჩუნეს გუნდებმა და ნუ ამის გარეშე ამის დახვეწის გარეშე გაჭირდება საერთოდ თამაში გადაყრაზე აია კვლავ ვერ ყოჩაღობს და მეტოქეს რომელიც ბურთზე კარგად იყო და დამშდარი ჰორიზონტალურად ფეხები აუწიეს რა თქმა უნდა ეს ჯარიმაა რა თქმა უნდა კი კვლავ გაცვალეს შეცდომები ეხლა ბათუმი გადავიდა მეტოქის ნახევარზე შოთა თევზაძე ნიშნავს წერტილს სინაურიდეს ახასიათებს ხოლმე ზოგჯერ ეს რაღაცა ძალის ვერ მოზომვა მომენტებში მაგრამ ეს მორაგბე ბოლო ორი სეზონის განმავლობაში ვიცით რომ კარგ პროგრესს განიცდის ეს იმის დასტური ამის დასტური არის ის რომ შავლომშიც მან ჩაატარა კარგი თამაშები წელს ბათუმი ბურთი ზურგს უკან გადაცემა აქ შემოვიდა ჭრაზე ტამბუ მოსულიშვილი ნოზაძე გრძელი გადაცემა ფთაზე შიგნით შემოდის ფოფხაძე კარგად იარა 7 ნომერმა ბუჯიაშვილი სწრაფად გამოაქვს ბურთი შამილიშვილზე შამილიშვილიც კარგი იყო გადალახა უპირატესობის ხაზი თუმცა ჯარიმდება ვნახოთ აქ გადაყრიცაც იყო შეცდომა თუ ხო მე რამდენი ჯარიმა იყო აქ ბურთზე ვერ შელევის გამო
დააგვიანეს როგორც ჩანს თანაგუნდელებმა, იცით ჩვენივრად ისარგებლეს აიელებმა. ჩვენებენ ელეკრანზე უჯა მახარეიშვილს გაცვალეს კვლავ ჯარიმები ჯარიმიდან ჯარიმამდე ჯერჯერობით მატჩში საბა ერემეიშვილი აწვდის ბურთს ეხლა დერეფანში ბოლონხტომელზე გაჭიროებით იგებენ ქუთაისელები ამ დერეფანს ფრუიძემდე ჩავიდა ბურთი დაიქნია და თავად მივიდა შუამარბი აქ ჩავარდნილები არიან ბათუმელები მაღალი ბურთი აიწია რომელიც საბრძოლო არ არის ფიცხოვაიშვილი კი ბატონო გადაცემა აი ეს უკვე ნამდვილად ვიტალი ემაძეა თუ ისე კარგი დარტყმული თუმცა ჩვენივრად აკვა და შებოჭა ღლონტი აქ ცოტა არეულობა რაკში საბოლოოდ ინარჩუნებს აია ბურთს ბატირერენკა კარგად მუშაობა ბატირერენკამ კონტაქტში აქ ტრავმადან თამაში უნდა გაჩერდეს ნამდვილად ჯერჯერობით რაღაც ვერ გაიხსნა თამაში ისე როგორც რაღაც აი პირველივე წუთზე იგრძნობოდა სადაც აი ამ ისეთი კარგი მუხტი მიცა შეტევას და სივრცეში ხელდახელ ლამაზი მომენტები შემოგთავაზა და ამის შემდეგ უკვე ძალიან ბევრი ჯარიმა ჰქონდა და უყურადღებო მომენტები რაქში ესე რომ ვთქვათ პრობლემა ის გახლავთ რომ ბევრი ფაზა ვერ გადაება ჯერჯერობით და გუნდებმა ვერ შეინარჩუნეს ბურთი დიდხანს აქ ვიტალი ირემაძეს აქ როგორც ჩანს ცირე დაზიანება და მოუწევს ხა ხარი ტკინა ხარი და როგორც წაწეს ავარაუდოთ ესეთი აქ არ იგრძნობოდა არც ამ გამეორებაზე თუმცა როგორც ჩანს უხერხულად ჩაყვან რაღაც ნატკენი ადგილი იყო რომელიც დაიზიანა მან იმედი რა აგზელებს თამაშს და სერიოზული არაფერია ну კი ჩას ჩება მოედანზე ვიტალი ირემაძე ჩვენებენ გულშემატკივრებს რომლებიც შეკრებილები არიან მოედანზე ხუციძე მე მგონი პირველი შეკინებაა დღევანდელ მატჩში სადაც ბურთიც გაიტანა სწრაფად აიამ ხო თავადვე წავიდა დიაგონალზე და დარტყმაც თვითონვე განახორციელა ჯარიმა ხო თამაშგარის წესის არღვევისთვის ნახოთ ნოზაძის დარტყმა სადამდე უწევს შესანიშნავი დარტყმა გამოვიდა 10 ნომერს აი ეხლა უკვე ბათუმელები იქნებიან მეტოქის 22-ში საინტერესოა პირველი შანსი რეალური ბათუმს რომ სახიფათო მომენტი შემოგთავაზოს აქ ბათუმი ვიცით რომ მოლში სახიფათოა ფიზიკურად გამოირჩევა ეს გუნდი ვიტალი ირემაძე როგორც ჩანს ვერ ახერხებს თამაშის გაგრძელებას ხო აღარ მაქსიმალურად გაწელეს მისი დარჩენა რადგანაც შეხედეს რომ შეეძლო თუ არა იმიტომ რომ მოგეხსენებათ დროებით იგი ვერ დატოვებდა მოედანს სისხლის დროებით სისხლის გამო შეიძლება მოედნის დატოვება
ნიკა ნინიძე ჩაერთო მის ნაცვლად თამაში 23 ნომრით. თანაც უკან ვერ დაბრუნდები მოკლედ ასეთ დროს და მივადევნოთ თვალი ამ მომენტს ფუტკარაძე ზუსტად ერეფანში თხილაიშვილს ჩაუვარდა ბურთი რომელმაც კარგად წაიწია წინ კი ბატონო შამილიშვილი მივიდნენ ლომის ჩათვლის მოედნამდე 2 მეტრი რჩება დაახლოებით გასწავლელია ეს გადაცემა არ იყო კარგი თუმცა იმორჩილებს ხო ტამბუ არის ბურთით და ამ გადაცემამ უკან დაახევინა ბათუმს შეჯგუფებული დარტყმა პირველ ხაზელების აქ ჩავარდნილია აი თაგაური გადააწოდა კვლავ შამილიშვილს აქტიურია ამ შეტევაში შამილიშვილი არჩნი მორკინალები ელოდებიან ბურთს დაიქნია თაგაურმა თვითონ მივიდა 5 მეტრიანზე არიან ეს უკვე ის მონაკვეთია სადაც გადამყრელები მეტად ყურადღებით არიან და რა თქმა უნდა მიბჯენილები არიან თანაგუნდელებს აქ ბურთის გაღლეტვა გაჭირდება ძალიან ბათუმი აგრძელებს დარტყმებს მოკლე დარტყმები ესე რომ ვთქვათ კვლავ-ნოლის ზონაში გადავიდა ბურთი მიწაზე მარცხნივ შამილიშვილი კვლავ ჭავენა გაგაარაბუც ჯერჯერობით იცავს თავს ძალიან ახლოს მივიდა ბათუმი მეტოქესთან სულ რაღაც 2 მეტრი ალბათ მეტოქის ლელომდე ახტება ხუთის სად არის საინტერესოა უჭირს თავის დაცვა ქუთაისის აიას იგრძნობოდა ეს თამაშგარი თან საჯის კომუნიკაციიდან გამომდინარეც აქ მეტად კარგი შანსი აქვს ბათუმს რომ ლევო მიითვალოს და საბოლოოდ ზურაფ ირცხალაიშვილი არ გაუსჭიროებია ბათუმის კი ბატონო ბათუმის მონაგარის გახსნა 5-3 ხდება ანგარიში მატჩის მე-19 წუთზე თანმიმდევრული შეტევის შემდეგ მოახერხეს მეტოქის დალელოვება ბათუმელებმა ირცხალაიშვილი ახალგაზრდა უკანახაზელი არის პირველი ლელოს ავტორი ბათუმისთვის დღევანდელ მატჩში ვნახოთ ვინ შეასრულებს ახლა გარდასახვას შეიძლება თავადვე ცადოს ბედი აქ რაღაც მოწმდება სავარაუდოდ კი ბატონო აი აქ რასაც ხედავს ხან 6 ნომერი არის მეგონი წითელი რომელსაც კისერზე აქვს ხელი შემოყრული ყვითელზე და კოკის ხილაშვილის გადაყრას დავაკვირდეთ რომელიც კი ბატონო ნამდვილად კარგად დაინახეს უპირატესობა კი ქონდა ბათუმს მაგრამ ქონდა თამაშგარის ეს არის უხეშობა შესაბამისად ბათუმზე იქნება ჯარიმა ლევო არ იქნება კი ბატონო კარგად დანახული მომენტი სულხანის მხრიდან აქ კი შევაკოთ ნამდვილად კისერში იყო გადაყრა გადატრიალებაც იყო ესე რომ ვთქვათ რაც საკმარისი გამოდგა აქ ჯარიმის მისაცემად აიასთვის საბასაც მოусმინოთ და შემდეგ უკვე არის თქვენ უპირატესობას თამაშობთ მაგრამ იყო თამაშგარის უპირატესობა აქ მანამდე რაგში 6 ნომერი წითელი ყრის კისრიდან კი თქვენი ხრი თამაში ჰუკერზე არა უბრალოდ ცუდი ბოჭო აქ დავინახე რომ მომენტიც ხო მაგარი არ არის კარფერი აქ კისრიდან გადაყრა 6 ნომერი ყრის კისრიდან და მაგითო თქვენი უპირატესობა გაუქმდება და დაიდება ჯარიმა აქ პრეზიდენტო რომ უხეშობა კი ბატონო აქ თუ ისმის ტელევიზიაშიც საბასკმა ისე კარგად როგორც ჩვენს გვესმის აღარ სჭირდება ამ მომენტს ზედმეტი განმარტებაც მოკლედ ჯარიმაც ყველამ სუფთად დავინახეთ და იმის გამო რომ უხეშობა იყო ეს ჯარიმა და ბათუმს ჰქონდა უპირატესობა ტექნიკური ჯარიმის თამაშგარის უხეშობა მოკლედ უხეშობის ჯარიმა უპირატესია ესე რომ ვთქვათ შეულებრივ ტექნიკურ ჯარიმაზე და საერთოდაც არ დაუბრუნდა ბათუმს ეს ჯარიმის უპირატესობა და დაისაჯა გიორგი თხილაიშვილი, კოკი თხილაიშვილი ამ ისერში გადაყრის გამო და დარჩა აიას ბურთი. ერემეიშვილი მოაწვის დერეფანს. სამართლიანი და სწორი გადაწყვეტილება ნამდვილად ვერაფერს დავამატებდით. აქ მოლის დაყენების საშუალება არ მისცეს ბათუმელებმა მეტოქეს, თუმცა ბურთს ინარჩუნებს აია ჯერჯერობით. აი ახლა გაუჭედეს კიდეც ბურთი
ხო ვერ გამოიყურება აია დამაჯერებლად გუჯიაშვილმა კარგად იგრძნო ეს სივრცე და წაიწია წინ თავარია აქ რომ ეხა შეტევის ტემპი არ დავარდეს თუმცა ხო არ გადაგორება ნამდვილად ბურთზე დაჯდა აია თუმცა სტივენი ამბაკი იყო ჩარჩენილი ამ რაგში და კлау ჯარიმის უპირატესობით სარგებლობენ ბათუმელები შამილიშვილი მე რამდენით იღებს ბურთს უკვე ფიზიკურ თავბრძოლებში ბათუმს ნამდვილად აქ უპირატესობა აქვს შევიდნენ ლელოში და გაისვა საბაბულოში ცოტა მოგვიანებით მაგრამ ის ხუთი ქულა მაინც დაფიქსირდა რომელიც სულ რაღაც 1 წუთის წინ ენთო ჩვენს ეკრანებზე ბათუმმა ამჯერად უკვე ნამდვილად გახსნა ანგარიში დღევანდელ მატჩში ნამდვილად წინ გავიდა ბათუმი 5-3 ხდება ანგარიში უკვე მატჩის 21 წუთზე კიდევ ერთხელ გუჩვენებენ ამ ეპიზოდს ხო კარგი რაკურსია იმისათვის რომ მეტად კარგად დავინახოთ ეს მომენტი ვინ იყო ბურთით კлау თორსტები შათირიშვილი ოჯაბა შათირიშვილი კი ნახოთ ნოზაძე ასრულებს ახლა გარდასახვას გამორბენი ხო აია ჩემდა გასაკვირად ჯერჯერობით ინფორმისგან ძალიან შორს არის რომლითაც მან თავი დაგვამახსოვრა პირველ წრეში განსაკუთრებით კი ბატონო პირველ წრეში და უნდა აღვნიშნო რომ აია ბევრად გაცილებით კარგად თამაშობდა როდესაც რამდენიმე წამყვანი მოთამაშე აკლდათ მათ შავი ომის მქონდათ მათ ბევრად კარგი თამაშები და ახლა მათთან ერთად მაინც ესე იგი რაღაც რეგრესი იგრძნობა წინა თამაშები. ხო, შეთამაშება და ნუ მე მაინც თავარი ამბავი გიორგი ბაბუნაშვილის არ ყოფნა მგონია, რომელიც ჩემი აზრით ერთ-ერთი გამორჩეულია დიდათში თუ ყველაზე გამორჩეული არ წლევანდელ სეზონში და აქ ეგუჯა მახარეიშვილია ტრამვირებული ეგუჯაც სწორედ 10 ნომერი გახდა და ჩვენ ვახსენეთ ამ წამს ბაბუნაშვილი და მახარეიშვილის დანაკლისით სერიოზული იქნება თუ მას მოუწია მოედნის დატოვება და ესეთი პირი უჩანს ხო წინა ტურშიც გაუჭირდა ქუთაისაიას ძალიან საკუთარ კედლებში თბილისის ხომთან გამკლავებას სულ რაღაც 3 ქულით იმძლავრეს იქ იმის წინას ტურს საერთოდ დამარცხდნენ ხარების წინააღმდეგ ხო ნუ მოდი სანამ დრო გვაქვს ჩვენ განვიხილოთ ეს სატურნირო მდგომარეობა კлау სადაც ესე უჯა მახარეიშვილის ტრამვა რომელიც უხერხულად შევიდა ბოჭვაზე თუ შემდეგ მე მუშაობა შემდეგ მე მგონი შემდეგ ცუდად ჩაყვა მხარი სავარაუდოდ და სახეშიც მოხვდა ცუდად ძალიან ხო ნუ აი ეს ამ თამაშის გარდა ხო ნუ 3 ტური რჩება ამის გარდა მოგეხსენებათ და ნუ მის უშუალო მეტოქესთან არესთან გამართავს აი ამ მატჩს და ნუ აი არესისთვის ამ თამაშს დატვირთვა ექნება თუ არა ეს დღეს გამოჩნდება ამ თამაშის მერე იმიტომ რომ ნუ არესი მებრძოლი გუნდია და დარწმუნებული ვარ მე რომ ბოლომდე ითამაშებს რეგულარულ სეზონში მაგრამ აი თუ არესმა გაინაღდა დღეს მოგება მაგრამ ბათუმმა თუ მოიგო მაინც მოკლედარესაც საბრძოლი აქვს და შემდეგ თამაში აი არესს ეთამაშება და ხო იქ გადაწყდება ბევრი რამე კი ბატონო ამის შემდეგ უკვე ყოჩებს ეთამაშება აია და ნუ ყოჩებს უმნიშვნელოვანესი მატჩი აქვს თვალ ნუ გადამწყვეტი შეიძლება ესე ითქვას მათთვის და ნუ ყოჩებმა თუ იქ მოახერხა მოგებს გამარჯვება თეორიულ შანსს დაიკავებს დარწმუნებული ვარ რომ აიასთან მოკლედ ყოჩებს მოსაგები აქვს ყველაფერი და დარწმუნებული ვარ რომ თუ ხვალ შეძლეს მათ გამარჯვება აიას და კარგ სვლაზე იყო ყოჩები ნუ ნახოთ ეს რამდენად მოხერხდება დარწმუნებული ვარ რომ აიასთან მაგარ ბრძოლას გამართავენ შემდეგ უკვე ისინი და ბოლო ტურში აია ლელოს დაუპირისპირდება რომელიც უკვე საფლეიოფო ზონისთვის იბრძვის და მათთანაც არ უნდა კონდეთ მოკლედ მარტივი გასეირნება რა თქმა უნდა ქუთაისელებს და ნახოთ როგორ განვითარდება მოკლედ მოვლენები ძალიან მნიშვნელოვანი მატჩია რომელიც შეიძლება ერთ-ერთი გადამწყვეტიც აღმოჩნდეს ამ პირველ ორ ადგილს ბრძოლი ბატონო ბრძოლისთვის
აქ სიღრმეში გადაუტანა ბურთი ნოზაძეს ბუჯიაშვილმა და ის გამოდის უკვე ძლიერი დარტყმით. შეცდომა ძალიან ისეთ მარტივ სიტუაციაში ვერ ეუფლება ბურთს აქ ნიკა გლონტი. რაც აძლევს შანსს ეხლა ბათუმს მეტოქის ნახევრიდან წამოიღონ შეტევა. ფაქტი ის არის რომ ქუთაისმა რაღაც უნდა შეცვალოს, იმიტომ რომ ჯერჯერობით მათ შანსი არ ქონიათ დღევანდელ მატჩში. მოწოდა ბურთი, მოიგეს მარტივად. მეორე სართულზე წავიდა ბურთი. ტამბუ რომელსაც გაიარა ორი მეტოქე, კარგად წინ წაიწია სიჩქარეებში. უტევენ ახლა ბათუმელები, ამჯერად ხაში გავიდა ბურთი და კვლავ სიღრმეში იღებს ბურთს, ამჯერად უკვე ხაძე იყო კარგი. გაუწდა უკვე ლევოს ავტორი შათირიშვილი. ნოზაძემ დააქნია, ვერ გაიარა მეტოქე. კარგად მიაქვს შეტევა მარცხნივ ჩავიდა. თამდე ბურთი. კარგი მოძრაობა ძალიან შამილიშვილი შემდეგ. ვილიამსის კარგი კოორდინაცია შემოგთავაზა მან და დარჩა მოედანში ბათუმი აგრძელებს შეტევას შათირიშვილი. ესე იგი ბათუმის სისწრაფეზე გააკეთებს აქცენტს, მე რაღაც მომენტში მძიმე არტილერიას რთავენ და მეტოქისთვის ეს სახიფათო ხდება რიგ მომენტებში, ჯერჯერობით ბათუმს წინსვლა არ აქვს. ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები, აქ შეუნელდა ბათუმს ბურთი ბუჯიაშვილი. კვლავ ზურგს უკან გადაცემები, ციკლაურს კარგი ბოჭვა მოხდა. ჯერჯერობით დაცვაში უკეთესად გამოიყურება აი ამ შეტევაში. რაკშიც კარგია, ამ შემთხვევაში ბათუმი სიღრმეში უკან აქ უკვე ზურა ფირცხალაიშვილი, რომელიც აგდებს 22-ში ბურთს, თუმცა ეს არ იქნება კი ბატონო 50-22, როგორც ვიცი, შეტანილი იყო და როგორც დავინახე და ესეც აღმოჩნდა. ჯიც 24 წუთი მიმდინარეობს. დაველოდოთ დერეფანში მოწოდებას ბურთისა საბაირემეიშვილი მოიგეს მარტივად დერეფანში ბურთი ქუთაისელებმა იცალება ხუთზე ამზადებს დარტყმას ნახოთ რჩება მოედანში ინიძე მიიღო ეს რატყმული ფირცხალაიშვილი წერად მოდის ნახოთ როგორ მოქმედებს ცენტრთან შებოჭეს ის მარცხნივ შამილიშვილი შათირიშვილმა სიღრმეში გადაიტანა ბურთი და კარგად დახვდნენ აქ თხილაიშვილს დაჯარიმდნენ საბოლოო ჯამში აქ ვერ შეელია ბურთს თხილაიშვილი ძალიან დაიგვიანა გადაყრა და ბოჭვაც ისეთი იყო დომინანტური აი რაღაც მომენტი სადაც აიას შეუძლია რომ ცოტა გამოცოცხლდეს რაღაც მუხტი ჭირდებათ მათ აუცილებლად და ნახოთ ამ შეტევაში თუ შემოგთავაზებენ ისინი რაიმე საინტერესოსა და ღირებულს შევიდნენ მეტოქის 22-ის მისადგომებთან მეტოქის ნახევარზე ვარდანიძე დერეფანში ზუსტია აი ფიზიკური ორთაბრძოლებია ის რაც რაშიც ჯერჯერობით აია თმობს რიგ კომპონენტებს თორე ხო ანჯენი თითქმის ყოველში აქაც გაუჭირდათ ქუთაისელებს ბურთის შენარჩუნება საბოლოოდ ვარდანიძე თავად წავიდა კოკიმ გაღლიტა ხელიდან ბურთი თუმცა საბოლოოდ პეტრე ჯინჭარიძეს რჩება ბურთი გადაცემა ფრუიძეს მორიგი გადაცემა ახლოს არის აია ლელოსთან თუმცა აქ დაკარგეს ბურთი ქუთაისელებმა
დაკარგეს რა მომენტში რა დაკარგეს ან ლელო იქნება ვნახოთ. წინ თამაში რაღაც წინ თამაში იგრძნობოდა ესე პირდაპირ ეთერში და მივადევნოთ თვალი გამეორებით ამ მომენტს, სადაც სულხან ჩიხლაძე კიდევ ერთხელ ჩაერთვება თამაშში. შეიძლება მოხვდა ბათუმელმო რაგბეს და ამიტომ იყო კი ბატონო, სწორედ ეს არის საეჭვო ერთ, თორემ ბურთი რო რაც იგრძნობა რომ წინ მიდის, ეს ფაქტია, თუმცა წინ მიდის ვისგან ეს არის საინტერესო ახლა უკვე. ლელო არ იქნება და წინ თამაში დაფიქსირდება კი ბატონო. აქ ეკრანთან მისვლაც მოკლედ არ იყო საჭირო იმდენად ნათელი იყო ვიდეო მსაჯისთვის ეს სურათი რა თქმა უნდა ეს წინ თამაშია. მეორე შერკინება იქნება დღევანდელ მატჩში შერკინებები მრავლად არ გვაქვს ჯერჯერობით თუმცა ჯარიმები იყო ბევრი. თან ვერ ვიტყვით რომ რომელიღაც გუნდიაც ძალიან უდისციპლინობით გამოირჩევა ძირითადად ისევ რაგში მოკლედ დაგვიანებების გამო მრავლად იყო ჯარიმები. კობა ბუჯიაშვილი ბურთით ეცდებიან რა შეიძლება სწრაფად და საიმედოდ ითამაშონ ახლა ამ მონაკვეთიდან გამოყენებისკენ მოუწოდა აბულაშვილმა ბუჯიაშვილს გამოდის ბურთი ნოზაძეზე და ვნახოთ ახლა ეს დარტყმული მომანძილი მოიგო რა თქმა უნდა მერმა მიუხედავად ამისა რჩება ქუთაისაია მეტოქის ნახევარზე თუმცა უჭირთ რამდენიმე ისეთი მწვავე მაღალ ტემპში ფაზის აკინძვა სტუმრებს გამოვიდა ბურთი ხაზზე არც თუ ისე კარგი გადაცემების წყება შვანგირაძე გრძელდება შეტევა შიგნით დარჩა საბოლოო ჯამში სარალიძე მორკინალები კარგად დახვდნენ აქ ბატირერენგას სიღრმეში წავიდა ბურთი ფრუიძემ სწრაფად ძალიან კარგი გადაცემა გაახერხა ხო კარგი შეტევა იყო თუმცა წინ პასი ნიკოლაძისგან ბურთმა წინ გააკეთა ეს გადაცემა ნამდვილად მორიგი შერკინება გვექნება საკუთარ ნახევარზე იქნებიან ახლა ბათუმელები ბურთით მცირე დაზიანება აქ ერთ-ერთ მორაგბეს როგორც ჩანს ხო ჩვენ შეგვიძლია ჩავხედოთ სტატისტიკას გუნდებისა გიორგი ბაბუნაშვილი არის მეორე ადგილზე საუკეთესო მეკულეებს შორის, თუმცა როგორც ვთქვით, ის დღეს ტოვებს დღევანდელ მატჩს. ბათუმელების მხრიდან მიქაძე არის ათეულში მეკულეების, თუმცა საკმაოდ ქვევით 70 ქულა აქვს მოგროვებული მიქაძეს, ერთპასე 120 ქულა აქვს ბაბუნაშვილს, პირველ ადგილზე კი თევდორაძე არის ქუთაისის არესის მთავარი დამტყმელი. მაგრამ ლელოების ასპექტში ყავს კოხოძე რომელიც არის პირველ ადგილზე დიდი ათის გათამაშებაში გატანილი ლელოების რაოდენობით არც ის არ ყავს დღევანდელ მატჩში. სერიოზული დანაკლისი აქვთ. ქუთაისელებს მოკლედ ამ მატჩისას. აბულაშვილმა რო ჩართო განახლდება ახლა უკვე მატჩში. მატჩის 27 წუთი, 28 წუთი უკვე. კლავ ბუჯიაშვილი ბურთით. კიდევ ერთი საინტერესო სტატისტიკა გვაქვს. ბატირერენგა არის მოთამაშე, რომელიც ყველაზე მეჯერ გახდა მატჩის საუკეთესო მოთამაშე, 3ჯერ მოახერხა ჯიუტან ბატირერენგამ ამ პრიზის მოპოვება და მეორე ადგილზეც ქუთაის აიელი არის
გიორგი ბაბუნაშვილმა მოახერხა ეს ორჯერ, ისევე როგორც კოხოძემ და მეტრეველმა. მოკლედ ძალიან დიდი დანაკლისით არის დღეს ქუთაისაია, ერთბაშად ბაბუნაშვილი, მეტრეველი, კოხოძე აკლიათ. საკ იქნება კიდევ ერთი შანსი ამ ჯარიმის შემდეგ, რომელიც მიიღეს შიგნით მიწოლის გამო ცალსახად გამოჩნდა აქ ბათუმის პირველი ნომერი. შიგნით იყო მიმართული მიწოლისას, მიიღეს შანსი ქუთაისელებმა და მეტოქის 22-ში არიან კვლავ დერეფანით. გამოვუვათ ამჯერად საინტერესოა. ემზადება საბაერე მეიშვილი ბურთის მოსაწოდებლად. მოწოდა ბოლომ ხტომელზე არ შეკრეს მოლი და გამოიტანეს სწრაფად ბურთი დერეფანიდან და დაიკარგა კიდევ ერთხელ აი ამ კრიტიკულ მომენტში ვერ ინარჩუნებს ბურთს ქუთაისაია. პეტრე ჯინჭარაძე უტევდა და ბათუმმა ხელიდან გაღლიტა ბურთი. მეორე შემთხვევაა ეს უკვე რაც როდესაც ესე მარტივად კონტაქტის არეში ბათუმელები ტექნიკურად ახერხებენ კარგად თამაშს. მე შევიტლევ რჩება რომ ბათუმი ვერ იყენებს კარგად კიდე კარგად ვერ იყენებს იმ პირატესობას რაც შეუძლია რომ მათ კონდეთ. აქ ჯარიმა მოიპოვა აი ამ და პატირერენგა სწრაფად ათამაშებს ბურთს აი მომენტი სადაც აიას კიდევ ერთხელ მიეცა შანსი გამოფხიზლების აქ რა ხდება ცოტა არეულობა საბოლოოდ გრძელდება თამაში ინარჩუნებს აია ბურთს იანბაკი დარტყმაზე კვლავ მორკინალები სინაურიძე და როგორი კარგი დახვედრა იყო ეხლა თუ არ ვთქვი თაგაური გახდათ ეს და სინაურიძის ესე შეჩერება მარტივი არ გახლავთ თან სისწრაფეში ესე კარგად წამოვიდა კი ბურთი კი ბატონო უკან დაახევინეს აიას კიდევ ერთი ბოჭვა კოლაძეზე ამჯერად ყველა კონტაქტის მერე უკან იხევს აია ეხლა ბატირერენგა კვლავ ამწოვებს შეტევას გაამაგრეს რაკი უკანახაზელებმა უჭის აია ძალიან კიდევ ერთი მძლავრი შეჯახება აქ პირველ ხაზელები შვილი იყო ძალიან კარგი დაცვაში დაიკარგა ბურთი და მოდის კონჩეტევაზე ბათუმი ვის რჩება ბურთი დარჩა შვანგირაძეს აქ რაღაც ჯარიმას ითხოვენ ქუთაისის ქაოსური მომენტი იყო აქ ნამდვილად ჩხაბერიძე დარჩა მოედანში მოკლეზე წავიდა კვლავ ერემეიშვილი ყავს მიმყოლი შიგნით კარგი იყო ვარდანიძე გაათავისუფლა ბურთი წამოდგა კიდევ მოიგო რამდენიმე მეტრი გამოდის ბურთი ხაზზე ღლონტის სწრაფად მიაქვთ მესამე ზონაში მშვენივრად მოქმედებს შვანგირაძე რისკა აქ ლეგიონერმა და არ გაამართლა ამ რისკმა და მარტივად შეუქმნა სივრცე მეტოქეს ხო იქ ან ყველაფერი ან არაფერი პრინციპით იმოქმედა დამცველმა და გავიდა ის პასი რამდენად ღირდა ეს გარისკვათ მეორე საკითხია ესეთი დაცვის მერე რომ ლელოს იღებ ხო ნუ ნამდვილად რთულია ბუხტის დამგდებია და ნახოთ ბათუმზე როგორ იმოქმედებს ეს მომენტი იმიტომ რომ რაღაც თავგანწირული მომენტები ქონდათ მათ და საბოლოოდ ლელოთი მაინც დაისაჯნენ ისინი აიას აქვს შანსი რომ უკეთესად განავითაროს მატჩი თან წინა მოახერხეს მათ გასვლა მოახერხეს თანაც ხო სამი ქულით ვერ მაგრამ მნიშვნელოვანი წუთები იქნება ეხლა ტაიმის მიწურულს რომ შესვენებაზე ხასიათი შეიქმნან გუნდებმა აქ ხო ვეღარ გადაწყვიტა რა იქნა ვილიამსმა ბურთზე ითამაშა თუ კაცზე და დაგვიანებული იყო შემდეგ უკვე ბოჭვაზე ფიქრი თავიდანვე რო ქონოდა განძრახვა რასაც აკეთებდა ბოლომდე ის გაეკეთებინა შეიძლება უკეთესად გამოსულოდა ეს მომენტი
აქ ციკლაური არის დაშავებული, როგორ შეიძლება სავარაუდოდ. არა, როგორც ჩანს სწრაფადვე გადაუხვევენ თავს. 7-8 ანგარიში. თითქოს ეს სივრცეში ავარდნა მომენტში გადაიფიქრა, ერთიც უნდოდა მეორეც და არ გამოუვიდა არც ერთი. აქ შეეჯახნენ ერთმანეთს თანაგუნდელები. ნამდვილად ხერხული შეჯახება იყო ციკლაურმა. მცირედ დაზიანებაც მიიღო, თავი გაიტეხა ესე რომ ვთქვათ და შეუძლია რომ დროებით დატოვონ მან მოედანი, თუმცა დროებით გადის და შეიძლება მას დაბრუნება თუ გადაწყვიტეს სამწმუნო შტაბმა. რეზი ჯინჭველაშვილი ძალიან გამოცდილი მგეზავი შემოვიდა მის ნაცვლად მოედანზე. 15 წუთის განმავლობაში, ოღონდ იგულისხმება 15 წუთი ასტრონომიული დრო და მოკლედ როგორც ყვითელ ბარათზე დრო რო ჩერდება, ყვითელი ბარათის დროც რო ჩერდება, ესე არ არის. ამიტომ თუ გადაწყვეტს მოკლედ შემოსვლას ციკლაური, იგი უნდა შემოვიდეს მეორე ტაიმის დასაწყისშივე ან მანამდე. კი ერემეიშვილი მოაწოდეს ბურთის სწრაფად დერეფანში ქუთაისელებმა და შეიკრა მოლი. აქვს ამოწ წინსვლა და კარგად არის სტრუქტურიზებული, თუმცა გამოიტანა ბურთი ხუთიძემ და დაარტყა მაღალი საბრძოლო მეორე შემთხვევა, როდესაც დამტყველზე წინ დგომი ჯარიმდება. აქ ერთმანეთსაც ეს თამაშგარიც ხო იგრძნობოდა, რადგანაც ესე კამერასთან ძალიან ახლოს იდგა შესვლა შემოსული ნინიძე, ბოდიში კლდიაშვილი, დავით კლდიაშვილი, რომელიც ნათლად გამოჩნდა, რომ დამტყველზე წინ იდგა ნამდვილად. აქ კი რეზი ჯინჭველაშვილი შემოვიდა. რომელმაც წინვალეთ გადაიტანა ეს ბურთი. ზუსტად იქ დაერტყა, სადაც უნდა დაერტყა ყველაზე იდეალური ვარიანტი, რაც იქნებოდა ეხლა და ბათუმს შანსი რომ კვლავ წინ გავიდეს. მეტოქის 5 მეტრიანში შევიდნენ. ბათუმელები ტაიმის მიწურულს ძალიან კარგი შანსი აქვთ, მოკლედ რომ კვლავ დაიბრუნონ უპირატესობა ანგარიში. და მოიგეს ბურთი. დერეფანში მოლი ჯერჯერობით ვერ შეიკრა კარგად აეხლა. ჩამოყალიბდა თხილაიშვილი არის ბურთთან, იქვეა ბუჯიაშვილიც. ყოველზე ლეგალურად იყო როგორც ჩანს. წავიდა მიწაზე ეს მოლი. ხერხა მეგონი აი ამ თერნოვერი კი ბატონო. საიდან გამოგლიჯეს ბურთი მეტოქეს აქ აიელებმა და გამოიტანა ძლიერი დარტყმის შემდეგ. ბურთი აქ ღლონტი იყო თუ არ ვცდები, თუმცა არც თუ ისე შორს. კვლავ 22-ში იქნებიან 22-თან ბათუმელები. ეპიზოდის გმირი გვიჩვენეს ნიკოლაძე, რომელმაც გაახერხა მოლის დაცვა. ვაჟა თაგაური ემზადება ბურთის მოსაწოდებლად დერეფანში. და პირონ ტომელზე მოიგეს ბათუმელებმა ბუჯიაშვილზე გამოდის. აი ეს ძალიან ცუდად გაათამაშა პირდაპირ თქვათ ბათუმმა ბურთი დერეფანში. კი, არ გამოუვიდათ ჩანაფიქრის შესრულება და წნეხი დაუწევს ახლა ფიცხელაიშვილს დარტყმით გამოსვლა, ბურთი რჩება მოედანში. რამდენად სწორი გადაწყვეტილება იყო ახლა ბურთის მოედანში დატოვება. ამას სულ ცოტა ხანში გავიგებთ. ჭვანგირაძემ გადაიკიდა მეორე ეშელონში, მიყვება თავადვე ბურთს. უფრო სახიფათო კონჩეტევას ველოდი აქვს, თუმცა სისწრაფეები ბათუმაც დაკარგა ამ მომენტში და მარტივად განიმუხტა ეს შეტევა. აი, შვილმა ჩაუგდო ბურთი.
ხო, ნუ აქ სავარაუდოდ პირდაპირ აუტისკენ მიმართავენ ამ ბურთს ქუთაისელები, დარტყმული კი ჩვენვალე გამოვიდა. მატჩის 38 წუთიც მიიწურა ამასობაში. საკუთარი ნახევრიდან მოუწევს ეხლა ბათუმს მორიგი შეტევის დაწყება, კარგი შესაძლებლობა გაანიავეს ნამდვილად წინა ეპიზოდში. თაგაური ბურთით. მოწოდა პირველ ხომალზე მარტივად მოიგეს ბურთი ბათუმელებმა. ჯინჭველაშვილი კი მაღალ საბრძოლო ბურთს წევს დიაგონალზე. შოანგირაძე ცდილობდა დაუფლებას, აქვს წინვარდნის უპირატესობა ბათუმელებს. ბათუმს აქ უკვე კონჩეტევის შანსი. ცხალაიშვილი მოიშორა ერთი მეტოქე, შებოჭეს განახაზელი. ბურთი აქ ეხა აქ ბათუმს უნდა ითამაშოს, რატო აპელირებენ, გასაკვირია. შამილიშვილს კი წინ უარდება ბურთი კონტაქტში, ბატირერენგა იმორჩილებს და შემდეგ შვანგირაძე გადადის ძლიერი დარტყმით. ძალიან მარტივ სიტუაციებში კარგავენ მოკლედ ბურთს. გუნდები. კი ბატონო. ნოზაძეს აქვს საკმარისი დრო, რომ ეხლა კარგი დარტყმაც მოამზადოს. მეტოქის ნახევარზე იქნება დერეფანი პირველი ტაიმის მიწურულს კვლავ. აი ეს. ბოლო 10 წუთი ნამდვილად აიამ იგდო მოკლედ თამაშო უპირატესობა ხელში. ხო, ნუ ტაქტიკურად, ტერიტორიულად მეტად გამართლებულია, ესე ვთქვათ, მათი ქმედებები. ამ წუთების განმავლობაში. და ერემეიშვილი ბურთით. მოიგეს პირველ ხომალზე ნიკოლაძე გამოვიდა ბურთი ხაზზე. კაშია. ზურგს უკან წავიდა. კარგი შანსი აიას ძალიან, თუმცა შიგნით გადაწყვიტეს შეტევის განვითარება ქუთაისელებმა. მარჯვენა ფრთაზე ეძალებენ კვლავ ისინი აქ ბატირერენგა გაღლიდეს ნუ კარგად ჩაჯდა ბურთზე აქ ბათუმი იგრძნობოდა და თერნოვერის გაახერხეს საპასუხოდ კონჩეტევის შანსი ჯინჭველაშვილმა ფრთაზე გადააწოდა ბურთი აქ ნინიძეს და ეს დარტყმა სახეირო ვერ გამოდგა პირველი ტაიმი მთავრდება ჩვენ არა მე მგონი სხვა ნიშანი იყო არა დასრულა პირველი ტაიმი კი ბატონო პირველი ტაიმი დასრულდა დროებით დაგემშვიდობებით ველოდებით 8 ანგარიში პირველი ტაიმის შემდეგ ველოდებით დაძაბულ მეორე ტაიმს კვლავ